5000 ლარით დააჯარი მას სასამართლომ მთავარი არქი და გაიზიარა კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის პოზიცია. საქმე ეხება პარტია ქართული ოცნების მიერ მომზადებულ საარჩევნო რეკლამას, სადაც სიძულვილის შემცველი სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები მორალურ გადამგვარებლებად არიან მოხსენიებული. მარეგულირებელმა კომისიამ კლიპის ბადეში არჩასმის გამო ტელეკომპანია 5000 ლარით დააჯარიმა. მთავარი არხის იურისტების განმარტებით გადაწყვეტილება უკანონოა, რადგან კანონში წერია, რომ არ შეიძლება საარჩევნო რეკლამაში მოხდეს იმპირის დისკრედიტაცია, რომელიც არ არის ჩართული უშუალოდ საარჩევნო პროცესში და არ არის საარჩევნო სუბიექტი. ქეთა ციცქიშვილი მოგვიყვება სასამართლოზე და დღევანდელ გადაწყვეტილებაზე უფრო თლად. ქეთა, რამდენად სახიფათო პრეცედენტი დაუშვა დღეს საქალაქო სასამართლო? ნამდვილად ძალიან სახიფათოა ეს პრეცედენტი და არავის გაკვირვებია პრინციპში რა გადაწყვეტილებაც მიიღო საქალაქო სასამართლო. მოსამართლე ნინო ენუქიძემ ძალაში დატოვა ის 5000 ლარიანი ჯარიმა, რომელიც მარეგულირებელმა კომისიამ მთავარ არხს დაუწესა. კიდევ ერთხელ განმარტავ, რომ საქმე ეხება პარტია ქართული ოცნების მომზადებულ სარეკლამო რგოლს, რომელიც უფასო რეკლამაში უნდა გასულიყო ტელეკომპანიაში. მთავარმა არხმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ეს რეკლამა არ გაეშვა ეთერში, იმიტომ რომ შეიცავს სიძულვილის ენას და კონკრეტული ადამიანების დისკრედიტაციისკენ არის მიმართული იმ ადამიანების, რომლებიც არ არიან პოლიტიკური სუბიექტები. ისინი არიან მოქალაქეები, სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები და შესაბამისად კანონი ამას ამბობს ზუსტად, რომ ნებისმიერ პარტიას შეუძლია სხვა პოლიტიკურ პარტიაზე საარჩევნო სუბიექტზე მოამზადოს მსგავსი შინაარსის რეკლამა და არა იმ ადამიანებზე თუ ორგანიზაციებზე, რომლებიც არ არიან საარჩევნო სუბიექტები. თუმცა საქალაქო სასამართლომ, რა თქმა უნდა, რეგულირებელი კომისიის გადაწყვეტილება დატოვა ძალაში და ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ მთელი სახელმწიფო უწყება, მათ შორის სასამართლოს, რა თქმა უნდა, ჩართულია იმაში, რომ ქართული ოცნება იყოს პრიორიტეტული, მათ ქონდეთ მეტი სარეკლამო დრო, გააკეთონ ის, რაც უნდათ ყველა ტელეკომპანიაში და მოიხსნენ ისე, როგორც უნდათ. შესაბამისად, როგორც მთავარი არხი, ასევე სხვა ტელეკომპანიების შემთხვევაშიც სასამართლო ზუსტად ასეთ გადაწყვეტილებას მიიღებს. იურისტებიც, რა თქმა უნდა, ელოდებოდნენ ამ გადაწყვეტილებას და ამბობენ, რომ იმის მიუხედავად, რომ სასამართლოს იმედი არ აქვს, ისინი რა თქმა უნდა სამართლებრივ გზებს გამოიყენებენ, გაასაჩივრებენ ამ გადაწყვეტილებას და ამ გასაჩივრების პერიოდში ჩვენ რა თქმა უნდა არ გვაქვს ვალდებულება, რომ გავუშვათ ეს კლიპი ეთერში. შესაბამისად, ჯერ კიდევ არის რაღაც ვადა იმისთვის, რომ ეთერში არ მოხდეს სიძულვილის შემცველი საარჩევნო რეკლამა. არც ჰქონდა იმედი, რომ განსხვავებული შედეგი დადგებოდა. რა თქმა უნდა, საქართველოს კორუმპირებული სასამართლო დაუჭერდა მხარს კომუნიკაციების კომისიას და ამ ჯარიმას დაადასტურებდა. არც აქვს მნიშვნელობა მოსამართლეს პრინციპში, ეს მოსამართლე იქნებოდა თუ სხვა სასამართლო, რადგან კოორდინირებულად მოქმედებს ხელისუფლებასთან, აუცილებლად მიიღებდნენ გადაწყვეტილებას კრიტიკული არხის წინააღმდეგ. ჩვენ, რა თქმა უნდა, ეს არ გვაშინებს და გავაგრძელებთ ბრძოლას. სულ ცოტა ხნის წინ კი ასევე მარეგულირებელმა კომისიამ იმსჯელა იგივე საკითხზე, ოღონდ ამ შემთხვევაში ტელეკომპანია ფორმულასა და ტევე პირველის ნაწილში და მათაც, რა თქმა უნდა, ისევე როგორც მთავარ არხს დაუწესა 5000 ლარიანი ჯარიმა, იმიტომ რომ ამ კრიტიკულმა მედიებმაც მიიღეს გადაწყვეტილება, რომ სიძულვილის შემცველია ეს სარეკლამო რგოლი არ გაეშვათ ეთერში. ეს საქმეებიც წავიდა ახლა სასამართლოში, თუმცა უკვე ვნახეთ, რასაც იზამ საქალაქო სასამართლო, განსხვავებულ გადაწყვეტილებას სხვა მოსამართლეც რო იყოს არ მიიღებს. შესაბამისად, ტევე პირველისა ფორმულას შემთხვევაშიც მათაც დიდი ალბათობით სასამართლოს ცნობს კანონდამრღვევებად და ამ შემთხვევაშიც მარეგულირებლის ჯარიმას 5000 ლარს ძალაში დატოვებს. ასეთი მძიმე შინაარსის მქონე კლიპები, რომელიც შეიცავს სიძულვილის ენას და აღგვივებს დაპირისპირებას, მართლაც წარმოადგენს საფრთხეს კონკრეტული სუბიექტების მიმართ. ამიტომ ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ეს კლიპები არ უნდა გავგეთავსებინა ეთერში, თუმცა დაჟინებული მოთხოვნაა მაინც მარეგულირებული კომისიიდან, რომ ეს კლიპები, რომელიც წარმოადგენს ქართული ოცნების წინასაარჩევნო რეკლამებს და პირდაპირ არის მიმართული კონკრეტული სუბიექტების მიმართ და წარმოადგენს სიძულვილის ენის კლასიკურ მაგალითს, მაინც გავგეთავსოთ ეთერში. მასში გამოყვანილი არის სამოქალაქო
სამეფო საზოგადოება, სამეფო საზოგადოების ნაწილი, როგორც მორალური გადამგვარებლები და მათ მიმართ ხდება ამ ფორმით სიძულვილის და ძალადობის წაქეზება. ფორმულა, როგორც მაუწყებელი, ვალდებული არის, რომ შეამოწმოს კანონთა შესაბამისობა და თუ აღმოაჩენს ხარვეს, შესაბამისად ამოიღოს ბარიდან ან არ გაუშვას თავის ეთერში. ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროცესები ზოგადად, რაც ახლა მიმდინარეობს, მით უმეტეს რომ საქმე ეხება არამხოლოდ ხელისუფლების ოპონენტებს, არამედ კრიტიკულ დამოუკიდებელ მედია საშუალებებსაც. შესაბამისად, ყველა არხის წარმომადგენელი გაივლის ყველა იურიდიულ პროცედურას ამ კონკრეტულ შემთხვევაში, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია შეფასდეს ასევე არამხოლოდ არჩევნების დღე, არამედ წინა საარჩევნო პერიოდშიც როგორ მოქმედებს ქართული ოცნება და ქართული ოცნების დაკვეთით კონკრეტული სახელმწიფო უწყებები. ეს ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი საკითხი იქნება საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის და დამკვირვებლებისთვის, რომლებიც როგორც არჩევნების დღეს, ასევე წინა საარჩევნო პერიოდსაც სწავლობენ და აკვირდებიან.